რაუნდა უთხრა, არაფერს კარგს. არაფერი არ გქონდა. არც არაფერს არ ვიტყვი ბიზნაივანშვილზე, იმიტომ რომ იმან ა არ ვიცი, არ მაინტერესებს, მაგრამ კარგი არაფერი არ ითქმება, არავინი კარგს არ ეთქვის მაღაზე, იმიტომ ხალს რასაც დაპირდა, იმის მიათედი კერა, მიასედი არაფერი არ გაუკეთებია. აბსოლუტურად არაფერი. ყველა მაგის მომდურავია შვილი, ყველა. სამი დღის ტავარი მიდევს, შეხედია ჟურნალებში. ა? რა გავიმეტო კარგი, არავინი, აბსოლუტურად არავინი კარგს არ ეთქვის. როგორც მოვიდა, ისე წავიდა. რას ვეთქვი და აზრზე მევიდეს, იმას ვეთქვი და ამ ხალხს მიხედოს. მეც არაფერს არ ვეთქვი. რატო ახალი კმაყოფილი ვარ შვილო ხჩვენ? როგორ ფიქრობ? რამომ შეიძლება ერთი ადამიანი თუნდაც. აქ თუ ადამიანი კმაყოფილია, მაშინ მაგას მაგის კითხვას რა თუნდა გამეორება შვილო? რა ვიცი, მე კი რას უყელას? ყელას აბსოლუტურად. თვითონაც გაჭირება აქვს გამოცდილი და უნდა ხედავდეს ამ სიღარიბეში უარი ხალხი. ბიზინა ივანიშვილმა აგვაშენა შვილო, დედა გვეტირა ყველას. რა უნდა გითხრა? უკმაყოფილო იქნება შვილო, ახლა პურიც რო გაძვირდება, აბა რა იქნება დედა? ვინ რომელია კმაყოფილი? დაყევი თავიდან ბოლომდე ბორჯომის ვაგზალია იგი, დიდუბემდია. ჩაყევით და ნახეთ, შეეკითხეთ რომელი იქნება კმაყოფილი. რა უნდა უთხრა? თვითონ მილიარდებში ბანაობს და ხალხი სიმჩნეს იყოცება. ეგ არის მაგის პირობა? არა, ის უნდა დაპირებები. მაგარი დაპირებები შეასრულა. ხალხი გამათხოვრებულია. რას ვეთყოდი და ეს განადგურებული ხალხი გამოასწოროს და გამოიყვანოს მდგომარეობიდან, აი ამას ვეთყოდი. არავითარ შემთხვევაში და არც არავის არ აქვს მისი იმედი. აბსოლუტურად არავის არ აქვს მისი იმედი ამ ბაზარში. ტირის ხალხი პურის ფული არ არის ბოლო-ბოლო. რა თქმა უნდა გაგვიცრუა იმედები ყველას. აღარავის აღარ უყვარს უკვე. რა თქმა უნდა უნდა წავიდეს. არ გააკეთ არაფერი. რა რა შეპირებებით მისა ხალხს არაფერი გააკეთა რაში? გაგიცრუათ იმედები? ბატონო? გაგიცრუათ თქო იმედები? ძალიან, ძალიან. არაფერი არ გააკეთა. როგორ ფიქრობ, უნდა წავიდეს? უნდა წავიდეს, აბა. თავრობა უნდა გადადგეს საერთოდ. ივანიშვილი დაპირდა ხალხს იმის პირიქით. პირიქით მომმატა, თორე არაფერი არ შეუსრულები, არაფერი არ გაუკეთებია ხალხის დასარგებლად. 1000 ლანჯობდა საკაშვილი. გინდა გაიგოს 1000 ლანჯობდა საკაშვილი. 100 ისია კარგი მაინც გააკეთე, საკე ეს ივანიშვილია თლა ნაგავი. და აღწი თუ მოვიდა, ისიც ნაგავი იქნება, არც ერთი არ ექნება ხალხის. იმდენი მაინც უნდა ექნა, რაც იყო ის უნდა შეენარჩუნებია. მაგათმა სულ არაფერი არ დაგვამათხოვრეს ხალხი, რასაც ქვია.